პოტენციურად რუსული პროპაგანდის მატარებელი არის ასეთი ასე ვთქვათ სქემა, იმიტომ რომ თვითონ სპეციალისტებმაც ესე შეაფასეს ეს, რომ ეს არის რუსული რბილი ძალა. თვალსახად რუსულ რბილ ძალად განიხილავენ რუსულ არავტორიზებულ სკოლებს საქართველოში, მით უმეტეს განსაკუთრებით რუსეთ-უკრაინის ომის შემდგომ. ჩვენ შევისწავლეთ ეს სქემა რუსული არავტორიზებული სკოლების საქმიანობა საქართველოში. Დაახლოებით 10-მდე სკოლა მოვიკვლიეთ ჩვენ თვითონ სადაც ვიყავით. Ეს არის რუსულენოვანი სკოლები, სადაც სწავლების პროცესი მიმდინარეობს არაავტორიზებულ რეჟიმში, რაც ეწინააღმდეგება ზოგადად საქართველოს კანონს. Ამ შემთხვევაში ჩვენ ვნახეთ, რომ და ამ სკოლების სქემა არის ესეთი, რომ ისინი ფუნქციონირებენ როგორც საოჯახო ცენტრები, ანუ ესე ირქმევენ შეპესე საოჯახო ცენტრი. Ფორმალურად თითქოს ეს დარღვევა არ არის, თუმცა ნუ ცოტა უფრო ღრმად რომ შევისწავლეთ საკითხი, ვნახეთ რომ ისინი სწორედ რუსეთში მოქმედი სკოლების ასე ვთქვათ კოლგის ქვეშ არიან და მათ დიპლომს, ანუ ასე ვთქვათ ისინი ეხმარებიან რომ გასცენ საბოლოოდ მიიღონ დიპლომი აქ საგამართლებო პროცესის დასრულების შემდგომ.